ხობის კოლხეთის 15 ფეხბურთელს კორონავირუსი დაუდასტურდა. Კლუბის ხელმძღვანელის ინფორმაციით სპორტსმენები ახლა კარანტინში მყოფებიან. მისივე თქმით, გუნდმა ბოლო მატჩი 3 დღის წინ გორში გამართა. დღეს COVID ტესტზე პასუხს კიდევ 5 ფეხბურთელი ელოდება. გუნდის დანარჩენი წევრები და მწვრთნელები იზოლაციაში მყოფებიან. Მათ შორის არიან სამი მწვრთნელი და დანარჩენი ფეხბურთელი და პლუს ერთი ადმინისტრაციის თანამშრომელი. ამბიჭების მდგომარეობა არის სტაბილური, ზოგიერთ აღინიშნება ცხელება, მაგრამ სხვა სიმპტომები ჯერჯერობით არ აღინიშნებათ. გადაყვანილი არიან ზუგდიდის COVID სასტუმროებში ყველანი, ვისაც აღინიშნებოდა ცხელება და დაუდასტურდა COVID დადებითი. დანარჩენები იმყოფებიან იზოლაციაში. დღეს ველოდებით კიდევ 4 პასუხს.